იქ წავედეთ სადაც ღმერთ მაქნას დაუბრუნდეთ ჩვენ იმ ქვეყანას სადაც მხოლოდ სიტბოთი და სიყვარულით გვიან იქ არავინ არავის არ სჭამს იქიდან ხომ ყოველივეს ჩანს მხოლოდ ღმერთის დანახული მუხატული ფერებით იმ ქვეყანას მიწონ ძაღმა ბრუნავს იქ ყოველი ერთმანეთს ესრუნავს ყველამ ერთი როლი უნდა შეასრულოს დაუფალისნება აღასრულოს მრგვალი ქალღმერთი მოიცავს ყოველს მასში აყვანებს ნობის კრეული რას იგრძნობა ხსნის ნაშოთ ცხოველს ათას კეცად აყვავს მასში გრძნობი რაქნას როგორ შეგვეხმიანოს სხვა ხომ გაგვიხსნა ადამიანო ხომ გაუმკვრივა მის რჩეულს წყალი მაყურის ბუჩქსაც ხომ შეუთვალი ხომ შეასია ეგვიპტეს ყმები მისი პელჩები და საცეცები კალიები და გომბეშოები მისი ცოცხალი ორგანოები ხომ ამოტიპრა კლდეზე მცნებანი ხომ ჩაიბარა აღსარებანი რა ქნას როგორ შეგვეხმიანოს მისმა შვილებმა რომ ვაღიაროს მისი ღაღადი არვისას არ ჰგავს დაფადიყენებს ძერასაც დარგავს ხორბლის ყანებზე ხაზავს და ქარგავს შემიცნობენო იმეც არ კარგავს შეხედე ნახე როგორ მეტველებს მიწის ზრით, ქარით, ცუნამით, ცეცხლით ზოგან ქარბურბალს დაატრიალებს უფრო ხმამაღლა როგორ გაგვეჭვის რო გამოფხიზნებს მე უფრო თხური არ ხოცოთ ძმანი დავთესოთ პური ჩვენ კი უფრო და უფრო უძრახით მის სიტყვებს კატაკალიზმებს უძახით აბანახე